კინოსახლში ფილმ „ჩვენი შვილების“ პრეზენტაცია გაიმართა. ფილმი საქართველოს ბავშვთა სოფლის დაკვეთითა და ხელშეწყობით გადაიღეს. ფილმის რეჟისორი ზურაბ ინაშვილია. ფილმში განხილულია ერთ-ერთი ყველაზე აქტუალური პრობლემა – მოზარდების ცხოვრება სისტემიდან გასვლის შემდეგ. „ჩვენი შვილები“ ასახავს მშობელთა მზრუნველობა მოკლებული მოზარდების წინაშე არსებულ ცხოვრებისეულ გამოწვევებს. ძირითადი მიზანი ამ ფილმის არის ის, რომ დაანახოს საზოგადოებას, რას აკეთებს ეს ორგანიზაცია, რა მოვალეობები აქვს და რა ვალდებულებები აქვს. აქედან გამომდინარე, ნუ ჩემი როლი ამ ფილმში განისაზღვრება იმით, რომ დავანახო საზოგადოებას, როგორი არის ეს ორგანიზაცია შიგნიდან და როგორი ჩანს გარედან, ამასაც ხაზს უსმენთ საკმაოდ. ანუ ძირითადი მიზანი ფილმის არის ის, რომ დაინახოს საზოგადოებამ თუ რა საჭიროა და რა წვლილი უნდა შეიტანონ მათ იგივე ამ ადამიანების აღზრდაში. მე თვითონაც ამ ორგანიზაციაში ვიზრდებოდი და აქედან გამომდინარე ეს ვიცი ყველაფერი და ჩემი დიდი მადლიერება გამოხატე ამ ფილმში.